ეს ვიდეო დაგეხმარებათ დ ვიტამინის თვითტესტის ზუსტად გამოყენებაში. გთხოვთ პირველ რიგში ყურადღებით გაეცნოთ ინსტრუქციას და დარწმუნდეთ, რომ პროდუქტის გახსნამდე ოთახში შენარჩუნებულია საშუალო ტემპერატურა. გახსენით ტესტის კოლოფი და ყველა კომპონენტი დაალაგეთ სუფთა ზედაპირზე. შემდეგ კი შეგიძლიათ მოემზადოთ სისხლის ნიმუშის ასაღებად. კარგად დაიბანეთ ხელები საპნით, გახსენით ყუთში მოთავსებული დამატებითი პაკეტი და მოამზადეთ ტესტის ორი ძირითადი კომპონენტი: კასეტა და პიპეტი. არათითი გაიწმინდეთ სპეციალური სპირტიანი ბალიშით. შემდეგ უკვე ლანცეტს მოხსენით თავსახური და სწრაფი დაჭერით იცვლით თითზე. სისხლის პირველი ნაკადი გაიწმინდეთ, შეგიძლიათ თითების ნელი დაწოლით აკონტროლოთ ის. პიპეტს არ ჭირდება მოჭერა, ის ავტომატურად აიღებს სისხლს, რომლის რაოდენობა უნდა იყოს მანიშნებელ ზოლამდე. სისხლი დააწვეთეთ E სიმბოლოს გასწვრივ, ხოლო ბუფერული ხსნარის ორი წვეთი დააწვეთეთ B სიმბოლოს გასწვრივ. დაელოდეთ 10 წუთი და შედეგები შეადარეთ ფერების ბარათს. იყავი ინფორმირებული, იყავი ჯანმრთელი.